დარტყმა და კერესელძიმ დააფიქსირა ბურთი ხელებში. თორდაოს მოძრაობაზე თუ გაგვახსენდებოდა ვამპერსის გოლი სოფლიოს ჩემპიონატზე. სანგარია შეტევაზე, შემდეგ ვოუტერი მისი დარტყმა და ქურდაძე მოიგერია ბურთი. იქ ხომ არ იყო თამაშგარ მდგომარეობა სანგარზე პასის ეპიზოდში, თუმცა ჯერჯერობით გვერდა არბიტრი ამის ნიშანს არ გვაძლევს, ასე რომ გძელდება შეხვედრა. კი ოპესის დარტყმა ნახეთ, ქურდაძემ დააფიქსირა ბურთი ხელებში. ამასობა შანსი აქვს გორელებს, რომელიც მიიღეს თეოთა შეცდომის ხარჯზე. ტაირელ ვოუტერი მისი ძალიან კარგი გადაცემა ანდრონიკაშვილი კარგ პოზიციაშია დარტყმა და ქურდაძეს ეფექტური ნახტომი, რის შემდეგაც პირდაპირ ხელებში დააფიქსირა ბურთი თეოთა მეკარემ. აქ შეცდომა, რომელიც დაუშვა თეოომა საკუთარ ნახევარზე. კონტეზე გააკეთა გადაცემა, მისი ძალიან კარგი მოქმედება სანგარე დარტყმა შეიძლება და გადარჩა აქ თელავი. სანგარის ჰქონდა შანსი, რომ გაეხსნა ანგარიში პირველი ნახევრის ბოლო წუთზე. კონტე მისი შორეული გასროლა და ცდება ბურთი თელავთა გარს. იქნება თუ არა ბოლო ეპიზოდი ეს ბოლო ნახევარში, 51 წუთია უკვე. გათამაშდა ეს კუთხური ფარულავა, მისი ჩაწოდება რა კარში გაუშვა პირდაპირ ბურთი მე-11 ნომერმა და ძალიან ახლოს იყო აქ გატანასთან. აუბაქარ კონტე, როგორც შეხვედრის სტარტზე ვივარაუდეთ, ის გახლავთ ერთ-ერთი მთავარი შემოქმედი შეტევების დირიჟორი საკუთარ გუნდ შემადგენლობაში. ლომინაძის დარტყმა და ძალიან ცოტა დააყდა აქ მერვე ნომერს, რომ გაეხსნა ანგარიში. ტაირა ვოუტერის შანსი და ამას შემთხვევაში უკვე ქურდაძემ გადაარჩინა საკუთარი კარი. კარგი იყო აქ თელავთა მეკარე, კარგად გაიხსნა ნიდელანდელი თავდამსხმელი ამ შემთხვევაში. 97 წუთი დაიწყება და ნახოთ ანდრონიკაშვილის დარტყმა და პირდაპირ სიდიგი ტრაორეს ხვდება ბურთი. ამპონსა იბრძოლა ბურთისთვის და იქნება კუთხური 97 წუთზე. მოსაც მოაწვის გორის დილა, რუხაძე დარჩა კვლავ მარჯვენა ფლანგზე, სწორედ ის შეასრულებს ამ სტანდარტს. დავველოდოთ ბაკუნინოს გადაწყვეტილებას. ძალიან ბევრი საუბარი შეძლო მოყვეს ამ ეპიზოდს, რომ თითქოს იქ სეულის ფართობი არ გაუზრდია ხელს, მაგრამ აქ არის მთავარი რამით ნება მისა ცოტა კედაში მყოფ ფეხურთელებს ბაკუნინოა მომზადების დროს. შეიძლება იყოს საუბარი, რომ მსგავს დროს თუ ხელს ასე გამოიყენებდა ფეხურთელი, დაიჯებოდა 11-მეტრიანით და ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს მთავარი არბიტრი. არის 11-მეტრიანი და ძალიან კარგი შანსი გოლის დილას, რომ გაიტანოს შეხოდრის მიწურულს და გადადგას ძალიან მნიშვნელოვან სამქულამდე დიდი ნაბიჯი. ანდრონიკაშვილის მოკლე გამორბენი დარტყმა და 1-0 გაიხსნა საბოლოოდ მაინც ანგარიში. ალექსანდრე ანდრონიკაშვილმა მოახერხა და 11-მეტრიანის მნიშვნელობიდან 91-მეტრ წუთზე უკვე გახსნა დღალო შეხვედრაში ანგარიში. ხედავთ ფეხბურთელების ემოციებს, ხედავთ გესმით ალბათ გულშემატკივრების ხმაც. ძალიან მნიშვნელოვანი გოლი გაიტანა ალექსანდრე ანდრონიკაშვილმა. თოლორდავას დარტყმა კერესელიძეს ძალიან კარგად შერჩეული პოზიციის გამო გადარჩა გორის დილა 94 წუთზე. გოგოტიშვილის ძლიერი დარტყმა წინ ანდრონიკაშვილმა ითამაშა ბურთზე. ჩაწოდება საჯარიმოში სიმაო, იქ მორჩილაძეს აქვს შანსი დარტყმა, კიდევ ერთი დარტყმა და 1-1. 1-1 ნიკოლაი ყიფიანი გატანილი გოლის ავტორი. ეს რა შეხვედრა გამოვიდა, ბრავო თელავს, როგორ არ გამოეთიშა თამაშს და 96 წუთზე მოახერხა და გაათანა ბრა დღემდე შეხვედრაში ანგარიში. აი ეს არის ბოლომდე ბრძოლა და ეს არის ის სურვილი, რომელიც მთელი მატჩის განმავლობაში ჩანდა თელავის მხრიდან, რომ არაფერი არ დაეთმო. უშემატკივარი სკანდირებს გოლს ნობრეგა, მისი ჩაწოდება საჯარიმოში, კალი
მომენტი და გადარჩა აქტელავი. თოლორ დავამ გადაარჩინა საკუთარი გუნდი, ძალიან ახლოს იყო გოლის დილა ამ შემთხვევაში. გოლის გატანასთან კალიმ თითქოს პასი გააკეთა ამ შემთხვევაში და არ ვფიქრია დარტყმაზე, შეიძლება დარტყმა უკეთეს გააწოტილება იყო. ჩაწოდება ბუღრიძის დარტყმა! კიდევ ერთხელ გადარჩა თელავი.